ინოვაციურ ლაბორატორიაში დამზადებული ნამუშევრების პირველი გამოფენა პრეზენტაცია ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ტექნოლოგიური ფაკულტეტის სტუდენტებმა 4 თვის განმავლობაში თანამედროვე ციფრული ტექნიკის გამოყენებით 3D პრინტერისა და ლაზერული მჭრელების დახმარებით შექმნილი ნამუშევრები წარმოადგინეს. თანამედროვე ციფრული და კომპიუტერული ტექნიკით აღჭურვილი ლაბორატორია ფაბლაბი ბესოუს ბაზაზე 2015 წელს გაიხსნა. ლაბორატორიაში საკუთარი იდეისა და პროექტის განხორციელება ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია. ლაბორატორიის შექმნის მიზანი ის გენერირება და გამოგონებების შექმნა. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს დახმარებით ჩვენს ფაკულტეტზე გრანტის ფარგლებში გაიხსნა ფაბლაბის ლაბორატორია. დღეისათვის ჩვენი მთავარი მიზანი იყო რომ ეს პროდუქცია ყოფილიყო აუცილებლად ჩართული სასწავლო პროცესისათვის. სასწავლო პროცესში თავდაპირველად გვაქვს ჩართული და გამოტანილი ისტორიული ნაგებობები, კონსტრუქციები, შენობები, მექანიზმები არსებული, ანუ კლასიკური აღჭურვილობები. წარმოდგენილია ჩვენი ნამუშევრები, რაც მოახერხეთ 5-4 თვის განმავლობაში. ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს ის ნამუშევრების დაამზადეთ როგორც 3D პრინტერის საშუალებით, ისევე როგორც ლაზერული ჭრის აპარატით. აქვე წარმოდგენილი გვაქვს ჩვენი სტუდენტების პროექტები, მოძრავი მექანიზმები, რომ ნებისმიერ მსურველს შეუძლია მიიღოს მონაწილეობა, მოიტანოს თავისი გეგმა, პროექტი და იმუშაოს ჩვენთან ერთად ჩვენი კვალიფიცირებული პერსონალი დაეხმარება მათ თავისი იდეის განხორციელებაში.